მესამე თავის მეორე ნაწილი. რაც შეეხება სხვა დოკუმენტებს ატლანტისზე, ის ჩრდილოეთ ევროპის მითებისა და ლეგენდების, აგრეთვე ანტიკური ლიტერატურისა და დიდი გეოგრაფიული აღმოჩენების პერიოდის მოგზაურთა ჩანაწერების ერთგვარი ნარევია. ასე მაგალითად ქურუმი ბურგტმაადი, რომელიც მინერვადაც იწოდებოდა ხელნაწერების მიხედვით რომაელთა ქალღმერთი, მათი ათენა, ლათინურად მინერვა, სიბრძნისა და გონიერების, მუსიკის, პოეზიის, კურნალობისა და ხელსაქმის მფარველი. იგივე ითქმის ფრიზების მეფის სახელზეც. მინო ნამდვილად ჰგავს კრეტის მეფის მინოსის სახელს. ისევე როგორც ნეპტუნას სახელი ძალიან ჰგავს ნეპტუნს, ლათინურად ნეპტუნუს, რომაელთა პოსეიდონი, სატურნისა და რეას შვილი, იუპიტერისა და პლუტონის ძმა, ამფიტრიტეს ქმარი, დედამიწის შემაზანზარებელი მძლავრი ღვთაება, რომელიც სამთითა ფიწლის დაკვრით ატორტმანებდა ზღვას და არყევდა მიწას. როცა ამ სახელებს კითხულობ, იმ ხალხის ეგრეთ წოდებულ ხელნაწერში ხვდები, რომ ფალსიფიკაციის ავტორი ცდილობს ფრიზთა მითოლოგიური პერსონაჟები ბერძნულ რომაულ სამყაროს დაუკავშიროს და საერთოდ დაგვარწმუნოს, რომ ფრიზებსა და ხმელთაშუა ზღვის ხალხებს მჭიდრო ურთიერთკავშირი ჰქონდათ. რომაელთა ღმერთის მოსახელე ნეპტუნა კადიქში, სავარაუდოდ ფინიკიელთა კოლონია გადირია, დღევანდელი ქალაქი კადიქსი, მდგარა თავისი ფლოტით. მის ფლოტს მოწყვეტილ ინკას ხომალდებს დასავლეთისაკენ გაუცურავთ. აი ამ ინკამ გამოიწვია დიდი ინტერესი ატლანტოლოგთა შორის, რადგან აქვთ ცდა ის პერუელ ინკებთან გააიგივონ. საქმე ის არის, რომ პირველი კონკისკადორები ლაპარაკობდნენ თეთრი პირისკანის მქონე ინდიელებზე, კერძოდ ინკებს შორის. ამას ჩაეჭიდნენ ატლანტოლოგები და ფრიზულ ხელნაწერში ნახსენები ინკების წინაპრად სურთ დასახონ. მაგრამ სწორედ ინკას ხსენებით კიდევ უფრო ცხადი გახდა მისტიფიკაციის ავტორის პოზიცია. მას სურდა ყველა პრობლემა ერთი ხელის მოსმით გადაეჭრა და ყველა საკითხზე გაეცა პასუხი. რაც შეეხება მიწის ძვრებისა და ვულკანების ამოფრქვევებს, კერძოდ ფრიზლანდიისა და ტვისკლანდში, გერმანიაში, იქ მისტიფიკაციის ავტორს ისლანდიურ ლეგენდებში მონათხრობი ამბები გადმოაქვს ევროპაში, რადგან ამ კონტინენტზე არც მე-13 საუკუნეში და არც ძველი წელთაღრიცხვით 2193 წელს მსგავსი არაფერი მომხდარა. ასე რომ ეს ხელნაწერი, რომლის მიხედვით კუნძული ატლანტისი ატლანტის ოკეანეში მდებარეობდა, აშკარა მისტიფიკაცია გახლავთ. ანტიკური ხანიდან მოყოლებული და შუა საუკუნეებში გაგრძელებული ევროპელებმა, რაც უფრო ითვისებდნენ ატლანტიკის ოკეანეს, მით უფრო ბევრი კუნძული დაასახლეს, ხან
მითოლოგიური პერსონაჟებით, ხანაც წმინდანებით. ირლანდიელ ბერს ბრაუნდანს, რომელიც ახალი წელთაღრიცხვით 480 წელს დაიბადა კერის საგრაფოში და 577 წელს გარდაიცვალა ანაკდაუნში, მე-6 საუკუნის პირველ ნახევარში უმოგზაურია ატლანტის ოკეანეში. იქ დასახლებულა კუნძულზე, რომელსაც წმინდა ბრაუნდანის კუნძული უწოდეს. ამის შესახებ ცნობები მოიპოვება მე-11 საუკუნის ლათინურ ხელნაწერში ნავიგაციო ბრაუნდანი, ბრაუნდანის ნაოსნობა. კონკრეტულად სად რომელ კუნძულზე იმოგზაურა ბრაუნდანმა, ამის შესახებ დღეს რაიმე კონკრეტული თქმა არ შეიძლება. არც ის არის ზუსტად ცნობილი, რომელ წლებში იმოგზაურა. არსებობს სხვადასხვა მოსაზრება იმის თაობაზე, რომ ბრაუნდანი იმყოფებოდა ისლანდიაში, იან მაიენის კუნძულზე, კუნძულ მადერაზე, აზორის კუნძულებზე. ზოგი ფიქრობს, რომ მან ამერიკას, კერძოდ კი ლაბრადორის სანაპიროს მიაღწია. ინგლისში, ჰეროფორდის ტაძარში არის 1275 წლის რუქა, რომელზეც ნაჩვენებია ბრაუნდანის მოგზაურობის მარშრუტი. მასზე ბრაუნდანის კუნძულებიც არის გამოსახული და ისინი ძალიან გვანან კანარის კუნძულებს. ბრაუნდანის კუნძულები ოღონდ ამჯერად მადიერას რომ ჰგავს, დატანილია ძმები პიციგანების 1367 წლის ვენეციურ რუქაზე და ბოლოს ბრაუნდანის კუნძულს ვნახულობთ ცნობილი კარტოგრაფის მარტინ ბეჰაიმის 1492 წლის გლობუსზე, იმ ადგილას, სადაც იმავე წელს ქრისტეფორე კოლუმბმა ამერიკა აღმოაჩინა. ბრაუნდანის მოგზაურობის თემა იმიტომაა საინტერესო, რომ ამ მოგზაური ბერის კვალი ირლანდიის გარდა ატლანტის ოკეანეში მდებარე არცერთ კუნძულზე არ აღმოჩნდა. ზოგიერთი ატლანტოლოგი ფიქრობს, რომ ბრაუნდანი იმ კუნძულზე იყო, რომელიც ჩაძირული ატლანტისის ნარჩენს წარმოადგენდა და მერე ისიც ჩაიძირა. ასე თუ ისე ფაქტია, რომ ბრაუნდანის მოგზაურობაც მაშინდელი სამყაროს ფარგლების გაფართოებას უწყობდა ხელს. მნიშვნელოვანი აღმოჩენები მოჰყვა ატლანტის ოკეანეში ვიკინგების ლაშქრობებსაც. მათ ისლანდიას 861 წელს მიაღწიეს. მისი ათვისება კი 872 930 წლებში განახორციელეს. ვიკინგთა ბელადმა ჟღალმა ერიკმა 983 წელს გრენლანდია აღმოაჩინა. 2 წლის შემდეგ ისლანდიელი ვაჭარი ბაირინ ჰერლიუფსონი ქარიშხალმა ამერიკის ნაპირებთან გარიყა. სხვა ვერსიით ეს ამბავი გადახდენია ვიკინგ ლეივ ბენდიერს 1000 წლის ახლო ხანებში. მე-11 საუკუნის დამდეგს ვიკინგების მიერ ამერიკის აღმოჩენის ამბავი ევროპის დანარჩენი მოსახლეობისათვის უცნობი დარჩა. სამაგიეროდ დიდი რეზონანსი ჰქონდა ვენეციელი მარკო პოლოს 1244-1324 წლები მოგზაურობას აღმოსავლეთში. ის თავის ნათესავებთან ერთად 1271 წელს გაემგზავრა დიდი ყაენის ხუბალაის კარზე. ეს მოგზაურობა 20 წელზე მეტხანს გაგრძელდა. მარკო პოლომ გაიარა მცირე აზია, შუა აზია, ტიბეტი, ჩავიდა ჩინეთში, რამდენიმე წელი დაჰყო დიდი ყაენის სამსახურში. შემდეგ მოიარა სამხრეთ აღმოსავლეთი აზიის ზღვები, ინდოეთის ოკეანე და 1295 წელს დაბრუნდა ევროპაში. 1298 წელს ის ტყვედ ჩაუვარდა გენუელებს, რომლებიც ვენეციელებს ეომებოდნენ. ტყვეობაში მყოფმა სხვა ტყვეს პიზელ რუსტიჩინოს უკარნახა თავისი თავგადასავალი. ამ თხზულებას ეწოდება წიგნის სამყაროს მრავალფეროვნების შესახებ და ის საუკუნეების მანძილზე ავტორიტეტული წყარო იყო აღმოსავლეთით დაინტერესებულ ევროპულ მეცნიერთა, პოლიტიკოსთა და მოგზაურთათვის. მარკო პოლოსა და სხვა მოგზაურთა მონათხრობმა აგრეთვე 1453
1913 წელს თურქ-ოსმალთა მიერ კონსტანტინოპოლის აღებამ ევროპელებს შთააგონა ეძებნათ ახალი გზები სანატრელი და სასურველი აღმოსავლეთისა და კერძოდ ინდოეთისაკენ. პირველები პორტუგალიელები დაადგნენ ერდროს ფინიკიელთა მიერ გაკვალულ გზას და ინდოეთის გზის მაძიებლებმა სამხრეთი ატლანტიკის გამოკვლევას მოჰყვეს ხელი. ამ ძიებამ 1487-1488 წლებში განხორციელებული მოგზაურობისას ბართლომეუ დაიში მიიყვანა ინდოეთის ოკეანემდე, რომელიც ვასკო და გამამ 10 წლის შემდეგ გადაცურა და 1498 წელს მიადგა ინდოეთის სანაპიროს. ამ ორ მოგზაურობას შორის 1492 წელს ესპანეთის სამსახურში მყოფმა გენუელმა ქრისტოფორე კოლუმბმა ინდოეთისაკენ დასავლეთის გზით მიმავალმა მას წამდა ამ გზის არსებობა, გადალახა ატლანტის ოკეანე და მარტინ ბაჰეიმის გლობუსზე აღნიშნულ ბრანდანის კუნძულის მაგიერ მიადგა უცნობ ნაპირს, რომელიც მას ინდოეთი ეგონა. ეს შეცდომა მალევე გამოასწორა მეორე დიდმა იტალიელმა მოგზაურმა ამერიგო ვესპუჩიმ, ხოლო გერმანელმა მეცნიერმა ვალდზე მიულერმა ახლად აღმოჩენილ კონტინენტს ამ ფაქტის დამამტკიცებლის ვესპუჩის სახელი ამერიგო უწოდა, რაც ესპანურად ჟღერს როგორც ამერიკო. ასე რომ უკვე მე-16 საუკუნის პირველ ნახევარში ევროპელებმა კარგად იცოდნენ ამერიკის აღმოჩენის თარიღი და მისი ნათლიის სახელიც, მაგრამ მიუხედავად ამისა ამერიკასთან მიმართებაში კვლავ ამოტივტივდა პლატონისეული ატლანტისის თემა. საქმე ისაა, რომ ფრანსისკო ლოპეს დე გომარამ 1553 წელს გამოაქვეყნა ინდოეთის ისტორია, რომელშიც მან ყურადღება გაამახვილა იმაზე, რომ ახლად აღმოჩენილ კონტინენტის ამერიკისა და ატლანტიკის ოკეანის ტოპოგრაფია ჰგავდა იმას, რასაც კუნძულ ატლანტისის მდგომარეობასთან დაკავშირებით პლატონი წერდა. მაშინ ჯერ კიდევ შეიძლებოდა ამ ზღვის გადალახვა, რადგან ჯერ კიდევ არსებობდა იმ სრუტის გაღმა მდებარე კუნძული, თქვენს ენაზე ჰერაკლეს სვეტებად რომ იწოდება. ეს კუნძული უფრო დიდი იყო ვიდრე ლიბია და აზია ერთად. მაშინდელ მოგზაურებს ადვილად შეეძლოთ ამ კუნძულიდან გადასულიყვნენ სხვა კუნძულებზე, იქიდან კი პირდაპირ მდებარე მთელს ხმელეთზე, რომელიც მოიცავდა იმ ზღვას. მართლაც რომ იმსახურებს თავის სახელს, რადგან ზემოხსენებული სრუტის გამოღმა ეს ზღვა არსებითად სხვა არ არის რა, თუ არა უბე, შიგ დატანებული ვიწრო გასასვლელით და მხოლოდ მისი სრუტის მიღმულ ნაწილს თუ შეიძლება ეწოდოს ზღვა. ფრანსისკო დე გომარას ასეთი პარალელის გავლებაში დაეხმარა იმ დროს ერთობ წინწასული კარტოგრაფია, კერძოდ 1537 წელს გამოქვეყნებული ცნობილი ფლამანდრიელი კარტოგრაფის მერკატორის რუქა, რომელზეც საკმაოდ ზუსტად იყო გამოსახული ატლანტის ოკეანის ტოპოგრაფია. დე გომარა თვლიდა, რომ თუ წარმოვიდგენთ ჰიბრალტარის სრუტის დასავლეთით მდებარე დიდ კუნძულს, ანუ ატლანტისს, მისგან დასავლეთით შეიძლება გაცურვა ანტილიის კუნძულებისაკენ, იქიდან კი ამერიკის კონტინენტისაკენ. ამრიგად ამერიკის აღმოჩენა მან მიიჩნია პლატონის დიალოგებში აღწერილი გეოგრაფიული სურათის დადასტურებად, რადგან თუ დახედავთ მერკანტონის ან თუნდაც კარტოგრაფ ორტელიუსის უფრო გვიანდელ 1571 წლის მსოფლიო რუკას, იფიქრებთ, რომ პლატონი ასეთ რუკებს დასცქეროდა და ისე აღწერდა ატლანტისის ადგილმდებარეობას. ამგვარად იქმნებოდა შთაბეჭდილება, რომ პლატონის მიერ ტიმეოსსა და კრიტიაში მონათხრობის დამადასტურებელ ფაქტად
თავად ამერიკის აღმოჩენა იქცა. ოღონდ ეს ერთი შეხედვით. მოგვიანებით ატლანტისის ადგილმდებარეობის სხვა ვერსიებიც გაჩნდება, მაგრამ დიდი გეოგრაფიული აღმოჩენების დროს და შემდგომ დროშიც ატლანტის კვლავ ატლანტიკის ოკეანეში ეძებდნენ. ასეთი დამოკიდებულება აირეკლა ინგლისელი ფილოსოფოსის ფრენსის ბეკონის 1561-1626 წლების გარდაცვალების შემდეგ გამოცემულ მის წიგნში ახალი ატლანტისი. ეს შრომა არის ალეგორიული ფორმის უტოპია, მოქმედება ამერიკის კონტინენტზე ხდება. ცხადია, ბეკონის უტოპიურ ნაწარმოებს თავისი მიზანდასახულობა ჰქონდა ისევე როგორც თომას მორისა და ტომაზო კამპანელას ანალოგიური ხასიათის ნაშრომებს. ოღონდ ეს ამ წიგნის თემა არ არის. ახალმა ატლანტისმა ჩემი ყურადღება მიიქცია იმით, რომ ფრენსის ბეკონი გვთავაზობს ატლანტისის დაღუპვის სხვა მიზეზს და სხვა ქრონოლოგიას. განვიხილოთ ორი მოსაზრება მისი ნაშრომიდან. საჭიროა თქვენ იცოდეთ, თუმცა შეიძლება ეს დაუჯერებლად ჩათვალოთ, რომ 3000 და მეტი წლის წინ სხვა ოსნობა განსაკუთრებით შორეულ ქვეყნებში ახლანდელზე მეტად იყო განვითარებული. არ ვფიქრობ, რომ ჩემთვის უცნობია თუ რა წარმატებები აქვს მას ბოლო 120 წლის მანძილზე. ეს მე ჩინებულად ვიცი და მიუხედავად ამისა ვიმეორებ დღევანდელზე მეტად. იმიტომ ხომ არა, რომ ადამიანთა მოდგმის მონარჩენი კიდობანმა იხსნა წარღვნის დროს და ამ მაგალითმა ისინი წაახალისა მინდობოდნენ ტალღებს. ან კიდევ სხვა მიზეზი იყო, ოღონდ ეს ასეა. დიდი ფლოტი ჰყავდა ფინიკიელებს, განსაკუთრებით კი ტიროსის მცხოვრებთ. ასევე მათ კოლონიას, კიდევ უფრო დასავლეთით მდებარე კართაგენს. აღმოსავლეთში ბევრი ხომალდი ჰყავდათ ეგვიპტესა და პალესტინას, ჩინეთსა და ატლანტისის, თქვენ რომ ამერიკას უწოდებთ. ახლა მხოლოდ ჯონკები და პიროგები რომ აქვთ, იმხანად დიდი გემები უხვად გააჩნდათ. მაგრამ ზეციურმა რისხვამ დასაჯა ეს ბატონობის მოყვარული ჩანაფიქრი. 100 წელზე ნაკლები დროის გასვლის შემდეგ დიდი ატლანტისი საფუძვლიანად დაანგრია, მიწისძვრამ კი არა, როგორც თქვენი წყარო ამტკიცებს. რამე თუ სამყაროს ეს ნაწილი ნაკლებადაა მიდრეკილი ამისაკენ, არამედ ნაწილობრივ წარღვნით ან წყალდიდობით, რადგან იმ მხარეში მდინარეები დაბლობში მეტად უხვწყლიანი, ხოლო მთები, საიდანაც წყალი ჩამოედინება, უფრო მაღალია ვიდრე ძველი სამყაროს ნებისმიერ ნაწილში. როგორც ნახეთ, ფრენსის ბეკონმა გამოიყენა რა თავისი უტოპიური ხასიათის ნაწარმოებისათვის პლატონის მონათხრობი, ატლანტისი განათავსა ამერიკის კონტინენტზე, კერძოდ ბრაზილიაში. ეს უკვე უარყოფა იყო ატლანტისის მდებარეობის იმ განსაზღვრისა დიალოგებში, რომ არის მოცემული. მეორე, რაც მან შეცვალა, ეს ატლანტისის დაღუპვის თარიღია. ფრენსის ბეკონის აზრით, ეს 3000 წლის წინათ უნდა მომხდარიყო. თუ ამ მოსაზრებას ვენდობით, ატლანტისი ტროას ომის დროს დაღუპულა. აქ ყურადღება უნდა მივაქციოთ იმას, რომ ფრენსის ბეკონი ანგარიშობს 3000 წელს. ანუ ისიც იქცევა ქვეყნის დასაბამის ქრისტიანულ წელთაღრიცხვის ფარგლებში. ფრენსის ბეკონი ატლანტისის არსებობა არარსებობის საკითხს კი არ იკვლევდა, არამედ თავისი სოციალურ-პოლიტიკური შეხედულების გამომხატველ ნაწარმოებს წერდა, მაგრამ ნეფსით თუ უნებლიეთ, პლატონისეული ატლანტისის თავისებური კრიტიკა გამოუვიდა. მოგვიანებით გამოთქვა კიდევ ერთი განსხვავებული მოსაზრება ატლანტისთან დაკავშირებით. ამ მხრივ ყურადღებას იქცევს მრავალმხრივი ინტერესების მქონე სწავლული გერმანელი იეზუიტი ათანასე კირხენი. მისმა მცდელობამ გაეშიფრა ეგვიპტური იეროგლიფები მარცხი განიცადა.
ჯადოსნური ფარნის გაუმჯობესება კი აშკარად წარმატებული მოქმედება გამოდგა. სწორედ მან 1678 წელს ნიდერლანდების ქალაქ ამსტერდამში ლათინურ ენაზე გამოსცა რომის პაპის ალექსანდრე მე-7-ისადმი მიძღვნილი წიგნი მიწისქვეშა სამყარო, რომელშიც წერდა: როგორც ჩვენ სხვა მხრივ წარმოვაჩენთ ჩვენს ოიდიპოსში, პლატონი ცდილობდა მინიმუმამდე დაეყვანა თავისი მოთხრობის ზღაპრული ნაწილი და მისთვის მიენიჭებინა ჭეშმარიტად ისტორიული ღირებულება ატლანტისის ფიზიკურ, ეკონომიკურ და პოლიტიკური გეოგრაფიის დაწვრილებით აღწერით და შემდეგ დასძენდა: თუ ჩვენ ამ ძველ თქმულებას ატლანტისის შესახებ სარწმუნოდ მივიჩნევთ, მაშინ მისი ადგილსამყოფელი უნდა მოგვენიშნა კანარის, აზორისა და ფლანდრიის კუნძულებით, რომლებიც წარმოადგენენ, ასე ვთქვათ, წყლით დაფარულ ატლანტისის ზემო აღმართულ მწვერვალებს. მას ასე ათანასე კირხერი ატლანტისის ადგილმდებარეობას მიუთითებს იქ, სადაც ამას გულისხმობდა პლატონი, ანუ ჰერაკლეს სვეტების იქითა მხარეს, ატლანტის ოკეანეში. მისი მსჯელობა ეფუძნება იმის დაშვებას, რომ თუ სარწმუნოდ იქნებოდა მიჩნეული პლატონის მონათხრობი, მაშინ იგი ჭეშმარიტება ჩათვლიდა ატლანტისის დანთქმას ოკეანეში. ამიტომ ჩაძირული კუნძულის მწვერვალების შესახებაც გამოთქვამს თავის ვარაუდს. კირხერის წიგნს დართული აქვს რუქა, რომელზეც მოცემულია ატლანტისის წარმოსახვითი გამოსახულება. ევროპას, აფრიკასა და ამერიკას შორის მოქცეული უზარმაზარი კუნძული. მოგვიანებით 1685 წელს ათანასე კირხერმა ატლანტისი სამხრეთ აფრიკაში გადაიტანა. მომდევნო ხანის ავტორები, სადაც შესაძლებელი იყო და არ იყო, ატლანტის იქ ათავსებდნენ. 1669 წელს ფრანგი მეცნიერი ოდიჟიე წერდა, რომ ატლანტისი მის სამშობლოში ძველ გალიაში მდებარეობდა. 13 წლის შემდეგ 1692 წელს შვედი მეცნიერი ოლაფ რუბრეკი გერმანიის ქალაქ მაინის ფრანკფურტში გამოცემულ თავის 4-ტომიან ნაშრომში ამტკიცებდა, რომ ატლანტისის დედაქალაქი მდებარეობდა შვედეთში, კერძოდ შვედეთის ძველი დედაქალაქის უფსალას ადგილას. ფრანგ მოგზაურსა და ბოტანიკოს ჟოზეფ პიტონ დე ტურენფორს 1656-1708 წლები სარწმუნოდ მიაჩნდა ატლანტისის ადგილმდებარეობა პლატონისეულ საზღვრებში, მაგრამ მისი მასშტაბები მეტად გაზარდა. წიგნი მოგზაურობა აღმოსავლეთის ქვეყნებში, რომელიც 1717 წელს დაიბეჭდა ლიონში ავტორის გარდაცვალების შემდეგ, გვამცნობს: ცხადია, ჩრდილოეთის წყლები ჩაედინება ხმელთაშუა ზღვაში კიმერიული ბოსფორით, თრაკიული ბოსფორით და დარდანელის სრუტით, რომელიც წინაპართა აზრით იყო ბოსფორის სხვა სახეობა, ანუ ზღვის ერთი განშტოება, რომლის გადაცურვა ხარსად შეეძლო. ხმელთაშუა ზღვა ოკეანეს უკავშირდება ჰიბრალტარის სრუტით. საბედნიეროდ, სწორედ ჰიბრალტარის სრუტი აღმოჩნდა ის ადგილი, სადაც წყლებისათვის უფრო ადვილი აღმოჩნდა წარმოექმნა არხი, ვიდრე ის, რომ გაშლილიყო აფრიკის მიწებზე. უფალმა ინება ამ ნაპრალის შექმნა ატლასისა და კალპის მთებს შორის. ამისთვის კი საკმარისი იყო მხოლოდ ერთი წინაღობისგან განთავისუფლება. შესაძლებელია ოკეანეში მომხდარმა საშინელმა ამოფრქვევამ ჩაძირა ან წაიღო ცნობილი კუნძული ატლანტისი, რომელიც პლატონმა აღწერა ესპანეთის, ხოლო დიოდორე სიცილიელმა აფრიკის სანაპიროებთან. სავარაუდოდ კანარის კუნძულები, აზორის კუნძულები და ამერიკაა მისი ნარჩენები. საყურადღებო მარტო ის კი არ არის, რომ ტურენფორს
ატლანტისი უზარმაზარ კუნძულად მიაჩნდა, არამედ ისიც, რომ მისი დაღუპვის მიზეზად ოკეანეში მომხდარ ვულკანურ ამოფრქვევას თვლიდა. ოლაფ კრიუსელი 1707 წელს ატლანტისელებს გოთებთან აიგივებს. 1726 წელს მარსელელმა ადვოკატმა კლოდ ოლივიემ გამოთქვა მოსაზრება იმის თაობაზე, თითქოს ატლანტისი იგივე იყოს, რაც აღთქმული მიწა, ანუ პალესტინა. 1754 წელს ჟან ევრენიუსი ამტკიცებდა ატლანტისი იუდეა არისო, ხოლო მე-19 საუკუნის მეცნიერი ბაერი პარალელს ავლებდა ატლანტისის კატასტროფასა და სოდომისა და გომორის დაღუპვას შორის. ჰიპოთეზა სხვა ბევრიც იყო, მაგალითად ფრანგი ბაი ატლანტისის ადგილსამყოფელად თვლიდა შპიცბერგენსა და ამის დასასაბუთებლად მოიხმობდა პლატონის ნათქვამს, რომ ზღვა იქ გაუვალი იყო და მას ამ ზღვად ჩრდილოეთ ყინულოვანი ოკეანე მიაჩნდა. დელილ დე სალმამ გამოაქვეყნა 52 ტომიანი ნაშრომი, რომელშიც ამტკიცებდა, რომ ატლანტისი კავკასიის მთებში მდებარეობდა. გარდა ამისა, ატლანტის ეძებდნენ საქართველოში, კოლხეთის ნაპირებთან, აგრეთვე ყირიმში, სპარსეთში და კუნძულ ცეილონზეც კი. ატლანტის აიგივებდნენ ლეგენდარული პუნტის ქვეყანასთან. ატლანტისელებად მიიჩნევდნენ სკვითებსა და ეგვიპტელებს. ატლანტისის პოვნას ცდილობდნენ აფრიკაშიც. ამ მოსაზრებას მე-19 საუკუნეში მხარს უჭერდა ლიონის უნივერსიტეტის ძველი გეოგრაფიის პროფესორი ბერლიუ, რომელიც 1883 წელს გამოცემულ თავის ატლანტისელების ისტორიაში ატლანტისის ადგილსამყოფელად მიიჩნევდა ატლასის მთებს და აჩვენებდა იმ გზებს, რომლებითაც ატლანტისელებს კულტურული კავშირები ჰქონდათ ძველი ეგვიპტისა და ამერიკის კონტინენტის ძველ ცივილიზაციებთან. ლუი ფრობენიუსი კი აფრიკის მკვლევარი და ცნობილი ეთნოგრაფი 1908 წელს გვინეის ექსპედიციის შემდგომ მივიდა დასკვნამდე, რომ ატლანტისი სადღაც ტოგოსა და ლიბერიას შორის არის საძებნელი. ამ მოსაზრების საფუძვლად მას გვინეის ყურის ნაპირზე აღმოჩენილი ბენინის კულტურა მიაჩნდა. თანამედროვე ატლანტოლოგიის მამად წოდებულმა ამერიკელმა იგნატიუს დონელიმ ახალი ძალით გააღვივა ინტერესი პლატონისეული ატლანტისისადმი. 1882 წელს მან ნიუ-იორკში გამოაქვეყნა წიგნი „ატლანტისი წარღვნამდელი სამყარო“. მისი ძირითადი სათქმელი ასე ჩამოყალიბდა: ჩვენ ეს არის ვიწყებთ წარსულის შეცნობას. 100 წლის წინ მსოფლიომ არაფერი იცოდა არც ლინგვისტურ კავშირებზე, ინდოევროპულ ხალხებს რომ აერთიანებს, არც იმ წარწერათა შესახებ, რომელთა უმეტესობითაც მოფენილი იყო ეგვიპტის ტაძრები და აკლდამები, არც ბაბილონის ლურსმნული დამწერლობის მნიშვნელობის, არც იუკატანის, მექსიკისა და პერუს ნანგრევებში აღმოჩენილი გასაოცარი ცივილიზაციების თაობაზე. ჩვენ ზღურბთან მდგავართ. სამეცნიერო კვლევა წინ გოლიათური ნაბიჯებით მიიწევს. ვინ იცის, შესაძლო 100 წლის შემდეგ მსოფლიოს დიდ მუზეუმებში დამშვენებული იქნებიან ატლანტისური წარმოშობის ქანდაკებები, იარაღი, ჭურჭელი, ხოლო მთელი მსოფლიოს წიგნის მაღაზიებში გამოჩნდება ატლანტისელთა ნაწერების თარგმანები. ახალ შუქს რომ მოხფენს კაცობრიობის მოდგმის მთელ წარსულს და ყველა დიდ პრობლემას და რომელიც საგონებელში ჩააგდებს ჩვენი დროის მოაზროვნეებს. როგორც ხედავთ, იგნატიუს დონელის ეს მოსაზრებები მეტისმეტად ოპტიმისტურად ჟღერს და სწორედ ამის გამო ზედმიწევნით ზუსტად წარმოაჩენს ავტორის განწყობას.
მან ატლანტისის სახით იპოვა ის პროტოკულტურა, რომელმაც მისი აზრით ხელი შეუწყო ყველა შემდგომი კულტურის წარმოქმნას. ამიტომ თავის წიგნში „ატლანტისი წარღვნამდელი სამყარო“ იგი გვთავაზობს კაცობრიობის მიერ განვლილი გზის თავისებურ ინტერპრეტაციას, იმის ახსნას, რაზეც მის თანამედროვე სამყაროში პასუხი არ არსებობდა. მან ფაქტად მიიჩნია დიდი კუნძულის არსებობა ატლანტის ოკეანეში. თვლიდა, რომ პლატონმა ზუსტად აღწერა იგი, რომ ატლანტისი იყო ის ადგილი, სადაც დედამიწაზე პირველად წარმოიქმნა ცივილიზაცია. დროთა განმავლობაში ატლანტისელები გამრავლდნენ და ოკეანის ორივე მხარეს შექმნეს დასახლებები. ეს იყო წარღვნამდელი სამყარო, რომელსაც სხვადასხვა ქვეყნების მითოლოგიაში სხვადასხვა გვარად მოიხსენიებდნენ. ჰესპერიდების წალკოტი, ალკონის ბაღები, ოლიმპოს მთა, ასგარდი, ედემი. ეს ყველაფერი არის მოგონება დიდი ქვეყნის, ატლანტისისა, სადაც ოდესღაც საუკუნეების მანძილზე ადამიანი ცხოვრობდა მშვიდობასა და ბედნიერებაში. ყველა ხალხის ღმერთები და ქალღმერთები, იქნება ეს საბერძნეთის, ფინიკიის, ინდოეთისა თუ სკანდინავიისა, თავის დროზე ატლანტისის მეფეები, დედოფლები და გმირები იყვნენ და ის რაც მათ მიეწერება, დამახინჯებული მოგონებაა ისტორიული მოვლენებისა. მაგალითად მიუთითებს, რომ ბერძენთა ღმერთი ზევსი ერთ-ერთი ატლანტისელი მეფე იყო. ამასთანავე ეგვიპტისა და პერუს მითოლოგია არის ატლანტისელთა თავდაპირველი რელიგია და წარმოშობს მზის თაყვანისცემას. ატლანტისელთა ყველაზე ძველი კოლონია არის ეგვიპტე, რომელიც ატლანტისელთა ცივილიზაციის ანარეკლს წარმოადგენს. ევროპაში ბრინჯაოს საუკუნე დაამკვიდრეს ატლანტებმა და რკინაც პირველებმა მათ გამოიყენეს. ფინიკიელთა ანბანი, რომლისგანაც წარმოიქმნა ევროპული ანბანები, თავის მხრივ შეიქმნა ატლანტისელთა ანბანისგანო და ვარაუდობს, ის აგრეთვე მაიას დამწერლობის საფუძველით შეიძლება იყოსო. ატლანტისის საწყისი ადგილი იყო ინდო-ევროპელთა არიული ოჯახისა და აგრეთვე სემიტური და სხვა ხალხების დასახლებისა. საშინელი კატასტროფის შედეგად დაიღუპა კუნძული ატლანტისი, მისი მოსახლეობა კი ატლანტის ოკეანემ წალეგა. სწორედ ამ კატასტროფას ასახავს ძველი და ახალი სამყაროს ლეგენდები წარღვნის შესახებო. გამოთქმული ჰიპოთეზის დასაბუთება ბევრ პრობლემას გადაწყვეტს, ბევრი ძველი წიგნის სიმართლეს დაამტკიცებს, გაახანგრძლივებს კაცობრიობის ისტორიას, ახსნის ატლანტის ოკეანის საპირისპირო ნაპირებზე მდებარე ძველ ცივილიზაციათა შორის არსებულ მსგავსებას. გამოჩნდება ჩვენი ცივილიზაციისა და ჩვენი ცოდნის წინამორბედიო. ცნობილი გახდებიან ისინი, ვინც ცხოვრობდა, უყვარდა და შრომობდა იმაზე დიდი ხნით ადრე, ვიდრე არიელები გამოჩნდებოდნენ ინდოეთში ან და ფინიკიელები დასახლდებოდნენ სირიაშიო. ის ფაქტი, რომ ატლანტისის ისტორია 10 წლეულების მანძილზე ზღაპრად მიიჩნეოდა, არაფერს ამტკიცებს. საქმე გვაქვს ურწმუნოებასთან, რომელიც უცოდინრობისაგან წარმოიშვა, აგრეთვე ინტელექტისათვის დამახასიათებელ სკეპტიციზმთან. ჩვენი წინაპრები წარსულთან დაკავშირებით ყოველთვის ჩვენზე უკეთ ინფორმირებულნი არ იყვნენო. 1000 წლეულების მანძილზე დაღუპული ქალაქები ჰერკულანუსი და პომპეი ზღაპრულ ქალაქებად მიიჩნეოდნენ. 1000 წელი განათლებულ სამყაროს არ სჯეროდა ჰეროდოტესი, რომელმაც მოგვითხრა ნილოსისა და ქალდეველთა ცივილიზაციებზე. იყო დრო, როდესაც საეჭვოდ მიაჩნდათ
ფარაონმა ნეხომ გაგზავნა თუ არა ექსპედიცია აფრიკის გარშემოო, რადგან მოგზაურებმა გვაცნობეს, რომ გზის ნაწილის გავლის შემდეგ მზე ჩრდილოეთით იყო. დღეს სრულიად აშკარაა, რომ ეგვიპტელთა ექსპედიციამ ეკვატორი გადალახა და ვასკო და გამამდე 2100 წლით ადრე აღმოაჩინა კეთილი იმედის კონცხიო. ასეთი გახლავთ იგნატიუს დონელის შეხედულება წარღვნამდელ სამყაროზე. ერთი შეხედვით ნათელია, რომ ის მაქსიმალისტია. ამიტომ ატლანტისის არსებობაში ხედავს კაცობრიობის ისტორიის სათავეს და შესაბამისად ყველა პასუხგაუცემელი კითხვის პასუხსაც ატლანტისში ეძებს. ის დროს არ კარგავს უამრავ ცალკეულ საკითხზე, მაგალითად სახელმწიფოთა წარმოქმნის კანონზომიერებაზე და იმაზე, თუ რა როლს ასრულებს ამ პროცესში გეოგრაფიული გარემო. პარალელურ პროცესებზე ეგვიპტეში, შუამდინარეთში, ევროპაში, ინდოეთში, ჩინეთში და ცენტრალურ ამერიკაში. არც იმაზე, რომ პარალელური პროცესები ზოგჯერ სინქრონულად მიმდინარეობს, ზოგჯერ ასინქრონულია. ამასთან დროითი სხვაობა შეიძლება 1000 წლეულებს უდრიდეს. ანუ ამა თუ იმ ერის უნარზე სწრაფად ან ნელა გაიაროს განვითარების გზა და შექმნას თვითმყოფადი კულტურა. მიუხედავად ამისა, მსგავსება განსხვავებულ კულტურებს შორის მეტად თვალსაჩინოა ხოლმე. გავიხსენოთ ძველი ეგვიპტის სახელმწიფო აფრიკაში და მაიას ქალაქ-სახელმწიფოები ცენტრალურ ამერიკაში. ორივე დესპოტია, ორივე მმართველი გაღმერთებული ჰყავდათ და ორივეგან აგებდნენ პირამიდებს. არის სხვა მაგალითიც. როგორც მოგეხსენებათ, ქალაქ-სახელმწიფოები მაიასაც ჰქონდა და ძველ საბერძნეთშიც იყო, მაგრამ მაიას ხალხი დესპოტური მმართველობის ერთგული დარჩა. ბერძნებმა კი დემოკრატიულ მმართველობას დაუდეს სათავე. მსგავსებათა რაობაში გარკვევისათვის ამ კულტურათა სპეციფიკურობის შესწავლაა საჭირო, რაც ხანგრძლივ კვლევაძიებას მოითხოვს და მხოლოდ ამის შემდეგ არის შესაძლებელი არსობრივი განსხვავებულობის დანახვა. ოღონდ ეგ არის, დონელი პრობლემას ამ კუთხით არ უდგება. პლატონისეული ატლანტისის სახით მან იპოვა ერთგვარი უნივერსალური ფორმულა, რომლის მეშვეობითაც, როგორც მოგახსენეთ, ყველა ამოცანის ამოხსნას ცდილობს.